მოგესალმებით კოლეგებო. ვიწყებთ ბიუროს სხდომას. წარმოგიდგენთ ახალ საკანონმდებლო ინიციატივებს. ეს არის საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. აქ ინიცირების ეტაპისთვის დასკვნები დადებითია, წამყვან კომიტეტად თემატიკიდან გამომდინარე გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი სავალდებულო იურიდიული დასკვნისთვის. დიახ, გთხოვთ არჩილ გორდულაძეს. მადლობა ბატონო სხდომის თავმჯდომარე. ეს საკითხი იდეაში მათ შორის იურიდიულ საკითხში და კონტექსტშიც გვაქვს ნანახი, წინასწარი კონსულტაციებიც არსებობდა ამ საკითხთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე, როგორც წამყვან სავალდებულო კომიტეტზე მისი განხილვის საჭიროება, მიზანშეწონილობა აღარ დგას და თუ რაიმე ვთქვათ იქნება მოსაზრებები კომიტეტის ფარგლებში, კომიტეტის წევრებს ექნებათ, რა თქმა უნდა, მივაწვდით წამყვან კომიტეტს, იმიტომ რომ ჩვენ გარემოს კომიტეტთან განსაკუთრებული კომუნიკაცია და განსაკუთრებული კონსულტაციები გვაქვს ხოლმე. გასაგებია, ვფიქრობ და დიახ, ქალბატონი მაია. არა, ვეთანხმები აბსოლუტურად ბატონ არჩილს, თან გამომდინარე კანონპროექტის შინაარსიდან გამომდინარე არ არის პრობლემა არ არის, რომ მხოლოდ კომიტეტმა განიხილოს გარემოს ამ როგორც წამყვან. გადავიდეთ შემდეგ. გასაგებია, გადავდივართ შემდეგ ინიციატივაზე, ეს არის საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. პაკეტია, აქაც ინიცირების ეტაპისთვის დასკვნები დადებითია, დაჩქარებული წესით არის მოთხოვნა და გთხოვთ ამაზე მიიღოთ გადაწყვეტილება. გთხოვთ კოლეგებო, კენჭი უყაროთ დაჩქარებული წესით აღნიშნული რაც შეეხება კომიტეტებს, იურიდიულ საკითხთა კომიტეტი წამყვანი საფინანსო სავალდებულო დასკვნისთვის. მადლობა. შემდეგი საკითხი. დიახ. ქალბატონ ზუსტად ანალოგიურადაც ამ საკითხთან დაკავშირებით ფინანსური შედეგების წარმოშობი რეალურად ნაკლებად არის. აქ აღსრულების საკითხები რეგულირდება თავისი შინაარსით და ვფიქრობთ, რომ ერთი კომიტეტი, წამყვანი კომიტეტიც იურიდიული რომ იყოს, ესეც მიზანშეწონილი იქნება, თუ ბატონ პაატას არ აქვს განსხვავებული პოზიცია და მხოლოდ იურიდიული კომიტეტი წამყვანად რომ განვსაზღვროთ. ვეთანხმები კი ბატონო. მადლობა ბატონო პაატა, შესაბამისად წამყვანი კომიტეტი იქ დარჩება ერთადერთი იურიდიული. კაი, შემდეგ. შემდეგი ჩვენ გვაქვს საქართველოს კანონის პროექტი უცხოელი მოქალაქეების არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. გთხოვთ კენჭი უყაროთ დაჩქარებული წესით აღნიშნული საკითხის განხილვას. აქ არ არის შენიშვნები. მადლობა. შემდეგი საკითხი ეს არის საქართველოს კანონის პროექტი საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და მთლიანი პაკეტი. აქაც დასკვნები დადებითია ინიცირების ეტაპისთვის დაჩქარებული წესით მოთხოვნაა, რაც შეეხება კომიტეტს საპროცესო წამყვანი სავალდებულო დასკვნისთვის იურიდიულ საკითხთა კომიტეტს. დიახ, ბატონო არჩილ, გნებავთ რამე აქაც? ბოდიშს მოგიხდით, ხშირად ვისარგებლე სიტყვით. ამ საკითხთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, კონსულტაციები წინასწარი არსებობდა და ვფიქრობთ, რომ საპროცედურო საკითხთა კომიტეტი ყველანაირ წრეში, მათ შორის იურიდიულ საკითხებთან დაკავშირებითაც ზუსტად სრულფასოვნად იმსჯელებს და განიხილავს ამ კანონპროექტს. შესაბამისად, წამყვანი კომიტეტი საპროცედურო კომიტეტის სახით სავსებით რელევანტური იქნება და აღარ იქნება საჭიროება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის მიერ განხილვისა. ამავდროულად თუ რაიმე იქნება დამატებითი, აუცილებლად გვექნება ერთმანეთთან კონსულტაცია. გთხოვთ ბატონ დავით. ვეთანხმებით ბატონ თავმჯდომარე. მზად არის ჩვენი კომიტეტი თავმჯდომარე უნდა განიხილოს სრულყოფილად განიხილოს ეს საკითხი. გასაგებია აღნიშნული ინიციატივაც გადაეცემა საპროცედურო საკითხთა დაწესების კომიტეტს და განიხილავს მხოლოდ აღნიშნული კომიტეტი, ასევე ითხოვს ინიციატორი დაჩქარებული წესით განხილვას, გთხოვთ კენჭი უყაროთ დაჩქარებული წესით აღნიშნული საკითხის განხილვას. მადლობა. საქართველოს კანონის პროექტი ნარჩენების მართვის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი წამყვანი კომიტეტის სტატუსით არის შემოთავაზებული დარგობრივი და რეგიონული პოლიტიკის სავალდებულო დასკვნისთვის, აქაც დაჩქარებული წესით მოთხოვნაა და გთხოვთ მიიღოთ გადაწყვეტილება. გთხოვთ აღნიშნული ინიციატივაც განვიხილოთ დაჩქარებული წესით თქვენს თანხმობას. მადლობა. საქართველოს კანონის პროექტი არაგვის დაცული ლანდშაფტის შექმნისა და მართვის შესახებ. გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი წამყვანი რეგიონული პოლიტიკის და საფინანსო საბიუჯეტო სავალდებულო დასკვნისთვის. ფინანსებია. ეს აღნიშნული არ არის დაჩქარებული, შეგვიძლია ჩვეულებრივი წესით განვიხილოთ. გადავედით საორგანიზაციო საკითხებზე. საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის მომართვა საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ წარმოდგენილი სახელმწიფოს უსაფრთხოების სამსახურის 2024 წლის საქმიანობის შესახებ. ანგარიშის განხილვის ვადის 30 დღით გაგრძელების შესახებ. აღნიშნულს სჭირდება კენჭისყრა, გთხოვთ დავეთანხმოთ კომიტეტის მომართვას. მადლობა. საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის მომართვა საქართველოს მოქალაქე დიმიტრი მჭედლიშვილის მიერ წარმოდგენილი იარაღის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ საკანონმდებლო წინადადების განხილვის ვადის 30 დღით გაგრძელების შესახებ. აღნიშნულზეც გვჭირდება თქვენი თანხმობა, გთხოვთ კენჭი უყაროთ, ეთანხმებით თუ არა. ცნობად ვიღებთ საქართველოს პარლამენტის წევრის გივი მიქანაძის მიერ წარმოდგენილი 2025 წლის 19-21 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკში გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ორმხრივი შეხვედრებისა და 21-26 მაისს ქალაქ დეიტონში 25 წლის ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაში მონაწილეობის შესახებ ანგარიშს. ასევე ცნობად მივიღებთ საქართველოს პარლამენტის წევრის გივი მიქანაძის მიერ წარმოდგენილი 2025 წლის 22-26 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში ოჰაიოს შტატის ქალაქ დეიტონში გამართულ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაში საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციის მონაწილეობის ანგარიშს. შემდეგი საკითხი, დიახ ბატონო გივი. როგორც ჩანს, პირველი არის 19-21 მაისის ანგარიში და მეორე არის უფრო დეტალური ანგარიში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის, ამიტომ შეიძლება სათაურში არის მესამე პუნქტში შეცდომა. დიახ, გეთანხმებით, დუბლირებული არის მესამეში, აღნიშნული ორ საკითხად არის გაყოფილი და ორივეს მივიღებთ ცნობად. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოხსენება იგეგმება სამთავრობო პროგრამის შესრულების მიმდინარეობის შესახებ. იცით, რომ ბიურომ უნდა იმსჯელოს მთავრობასთან, პრემიერთან დისკუსიით და შეათანხმოს თარიღი. შემოთავაზებული არის 2025 წლის 27 ივნისი და მინდა რომ აღნიშნულს თქვენი თანხმობით დაგვიდასტუროთ პრემიერ-მინისტრის ანგარიში პარლამენტში წარიმართება 27 ივნისს. მანამდე ინფორმაციისთვის დაურიგდება ყველა საპარლამენტო სუბიექტს. მანამდე ინფორმაციისთვის დაურიგდება ყველა საპარლამენტო სუბიექტს ანგარიში გასაცნობად. ანგარიში გასაცნობად დაგირიგდებათ ყველა საპარლამენტო სუბიექტს, როგორც ბატონმა ალეკომ მოგვახსენა. შემდეგი, ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი საქართველოს 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. მეშვიდე საკითხი საქართველოს მთავრობის ინფორმაცია ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზების და საქართველოს სამინისტროების ძირითადი მიმართულებების შესახებ. ესეც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. მადლობა. ცნობად მივიღოთ საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის მიერ წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტის კომიტეტებში, ფრაქციებსა და პოლიტიკურ ჯგუფებში საქართველოს 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიში, ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზებისა და საქართველოს სამინისტროების ძირითადი მიმართულებების შესახებ. აღნიშნულთან დაკავშირებით არსებობს გრაფიკი, რომელიც გაქვთ და მოგეწოდათ და თუ შენიშვნები არ არის, ვფიქრობ, რომ დავეთანხმოთ. მადლობა. სიფ საქართველოს საპენსიო ფონდის მიერ წარმოდგენილი საპენსიო სააგენტო საქმიანობის 2024 წლის ანგარიში IFRS-ის და IPSAS სტანდარტების მიხედვით მომზადებული ფინანსური ანგარიშგება გადაეცემა საფინანსო საბიუჯეტოს როგორც წამყვანს და სავალდებულო დასკვნისთვის ჯანდაცვისა და სოციალურ საქმეთა კომიტეტს. მადლობა. ასევე შემდეგი საკითხი გვაქვს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ წარმოდგენილი საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის საქმიანობის შესახებ 2024 წლის წლიური ანგარიში და დამოუკიდებელი აუდიტორის დასკვნა ფინანსურ ანგარიშგებაზე. აქ წამყვანი კომიტეტი დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი, სავალდებულო დასკვნისთვის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი. მადლობა. დღის წესრიგში ასევე გვექნება საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ წარმოდგენილი საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 2024 წლის საქმიანობის ანგარიში. ესეც წინა საკითხის მსგავსად იმავე კომიტეტებს, დარგობრივის და ადამიანის უფლებათა დაცვის. მადლობა. ინფორმაციის სახით მოგვეწოდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაცია 2025 წლის 23 იანვრის საქართველოს და აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკს შორის სასესხო შეთანხმების თბილისის მეტროს მოდერნიზაციის პროექტი, რომელიც შედის 2025 წლის 23 მაისისთვის. შემდეგი საკითხი არის საქართველოს მოქალაქეების მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება ადგილობრივი მოსახლეობისთვის სამუშაო ადგილების შენარჩუნების და შრომის ბაზარზე უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის კვოტების დაწესების შესახებ. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტს. ასევე გვაქვს საქართველოს მოქალაქე ზურაბ ვანიშვილის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება შემოსავლების სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში. ძალადაკარგულად კანონის ძალადაკარგულად გამოცხადების თაობაზე. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს. და ამავე ზურაბ ვანიშვილის, მოქალაქე ზურაბ ვანიშვილის მიერ წარმოდგენილი საკანონმდებლო წინადადება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის შესახებ. განათლების კომიტეტს. მადლობა, ეს იყო ჩვენი დღის წესრიგის საკითხები. თუ თქვენი მხრიდან არ არის არანაირი კომენტარი, დახურული სხდომა.